მოჯობ და ომი შეეძლო ხმარება ცხენაფ ჯარისა, დავკაზმეთ ნავი კატარღა დარიცხვის ფათა ჯარისა, კაცი ხვდა მისთამჭრეთათვის ღონემცა იაჯარისა, აც გითხრა ომი მოყნისა მებრძოლთა დამსაჯარისა. მათი მიეცმა დაპირება ჩაბალახთა ჩამობურუა, ნავი წინა მომეგება არავის იყო თურვა, ფიცხრა ზედა შევეჯახე მათ დაიწყეს ამოდ ცურვა, ქუსლი ვკარი და დაუქცივე დაიძახეს დეა ცურვა. კვლავ სხვა სამივე მოჰკიდე ხელი ნავისა ბაგესა, ზღვასა დავანთქე დავხოცენ ომისა რა ღაგესა. სხვანი გამექცეს მიუმართეს მათ მაცასა ბაგესა, ვინცა მიჭვრეტდეს უკვირდა მაქებდეს არ მაძაგესა. ზღვა გავიარეთ გავედით შემოგიტვიეს ცხენია, კვლავ შევიბენით შეიქმნეს ომისას სპიცხენია. მუნ მომეწონეს ფირდონი სიქველე სინკულს იბძვის ლომი და პირებზე იგი ალვისა ცხენია. თვით ორნივე ბიძაძენი მისნი ხმითა ჩამოყარნა, ხელნი წმინდად გარდეკვეთნეს იგი ასრე სამყარნა, მოიტანნა მხარდაკრული ერთმან ორნი არ დაყარნა, მათნი ყმანი გაამტირლნა, მისნი ყმანი ამაყარნა. მათნი ლაშქარნი გაგვექცეს ვეცენით გაცაუფანტენით, ფიცხელ წაუღეთ ქალაქი არ თავნი გავაზანტენით, ქვითა დავლეწეთ წვიები ჩვენ იგი გავანატენით, მომკალ თუ ლარი დალიო ანაკიდებით ანტენით. ფრიდონ ახნა საჭუჭლენი და ბეჭედნი მისნი დასხნა, თვით ორნივე ბიძაძენი დაპყრობილი წამოასხნა, მისთან ნაცვლად სისხლი მათნი მოღვარნა და ველთა ასხნა, ჩემი თქვეს თუ ღმერთსა მადლი, ვინ ხენ ალვისა ხენი ასხნა. მივედით მოქალაქეთა ზარი ჩნდა რომ ეს მიდიან, აჯაბთა მქნელი მჭვეტელთა გულსა მუნ დაბმიდიან, მე და ნურადინს ყველანი ქებასა შეგვასხმიდიან, გვითხრობდეს კლათა თქვენთაგან ჯერთ მათნი სისხლი მიდიან. ლაშქარნი ფრიდონს მეფე და მიხმობდეს მეფეთ მეფობით, თვით თავსა მათსა მონა და ჩემსა ყველასა სეფობით, დაღრეჯით ვიყავ ვერ მპოვეს ვეროდეს ვართა მქრეფობით. ჩემი ვერ ცნიან ამბავი მუნ იყო არი ეფობით..